ახალი დეტალები იმ პოლიციელის შესახებ, რომელიც ცაიშის ინციდენტის დროს გულგრილობის გამო გაათავისუფლეს. გელა, ნაროუშვილი, საქმეს, კოალიცია, ქართული, ოცნება, ეხმაურება. კოალიციის ზუგდიდის შტაბის ხელმძვანელ მერაბ ქვარაიას მტკიცებით, ნაროუშვილი კოალიციის წევრ სერგო ჩაჩიბაიას დაკავების საქმეში მთავარი მოწმეა. ჩაჩიბაიას 4 წლითა და 6 თვით პატიმრობა ცივი არაღის დარებისა და პოლიციელ ნაროუშვილისთვის წინააღმდეგობის გაწევის გამო მიუსაჯეს. თავად ჩაჩიბაიამ სასამართლოზევე განაცხადა, რომ მისი დაკავება წინასწარ დაგეგმილი იყო და დაჭერამდე რამდენიმე დღით ადრე ზუგდიდის კუდის უფროსი ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობის გაგრძელების შემთხვევაში დაკავებით დაემუქრა. მაშინ ჩაჩიბაიამ შესაბამისი ვიდეო მიმართვაც გაავრცელა. პოლიციის თანამშრომელ გელა ნაროუშვილის ცრუ ჩვენების შედეგად უდანაშაულო ადამიანი იხდის სასჯელს. დღეს უკვე, როდესაც პრეზიდენტს და ხელისუფლებას დასჭირდა განტევების ვაცი, მას შემდგომ რაც ქალბატონი ცაიშის კვიდრი, ქალბატონი როზა წაბელიას მიმართ აღმაშფოთებელი ფაქტები იხილა მთელმა საქართველომ, კადრები იხილა მთელმა საქართველომ და ამან გამოიწვია საზოგადოებრივი გულისწყრომა, სასწრაფოდ მიღებული იქნა ზომა და ეს ადამიანი განთავისუფლებული იქნა დაკავებული თანამდებობიდან.